წელი გვასვინძობს თითქოს მეცხრეზე აქ ყოველთვის ასეა გული ლხინით ზავასე როგორ გაძლოს ნეტა ამას Zosneta amasis Ula mausigaru აი დასაწყისიც ნამდვილად ამას ქვია. მე გითხარით, რომ დღევანდელი გადაცემა იქნება თქვენი გულებისთვის, ყურებისთვის, სულებისთვის ძალიან სასიამოვნო და სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით თქო. როგორც გითხარით, ნამდვილად ეს ასეა და იმედია ის სიამოვნე ამ ცოცხალი შესრულებით, რომელიც არც მეტი არც ნაკლები ჩვენთან ერთად ჩვენს გადაცემაში სტუმრად არიან ლაშა ღლონტი, ლუკა ობგაძე და გიორგი მღებრიშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. სპეციალურად თქვენთვის იმერული დიახ, ნარნარით, ესე იგი, მე ხშირად სხვათა შორის, აქ როდესაც ცოცხალი შესრულება გვაქვს სხვადასხვა ჯგუფები იქნება, ტრიოები, კვარტეტები თუ ასე შემდეგ, მე იმდენად გავდივარ კისერს გადავაგდებ და შემდეგ ჩანაწერში აღნიშნავ ხოლმე რა ჭირს წამყვანს, რა ჭირს და სიამოვნება ჭირს და ნამდვილად მე მგონია რომ ქართული სიმღერა ეს ისაა, რომელიც ყველას რაღაცა განსაკუთრებულად გვეხება. ნამდვილად ეხა მუსიკა ზოგადად ძალიან ძლიერი და ემოციური რამ არის, ბუნებრივია როგორც ხელოვნების სხვა დარგი, მაგრამ ჩვენთვის მუსიკა, თუმცა რაღაცა ქართული სიმღერა სხვანაირად გვიფორიაქებს ყველას. მე ჩემი შეფასება მაქვს და გამოცდილებაც დამიგროვდა უკვე და ერთ რამეს ვიტყვი რომ ისე როგორც იტალიური ოპერა, არგენტინული ტანგო, მაგალითად ამერიკული ჯაზი, ხო? ფრანგული შანსონიე, ასეთივე ფენომენალი ქართული სიმღერა და ეს არ არის მხოლოდ ეგზოტიკა. აი ჩახვედი ქვეყანაში და ეგზოტიკური მელოდია მოისმინე და რაღაცა. და გაგიგე უცხოა და ასე შემდეგ ეს არის მსოფლიო ხელოვნება. მე კარგად მახსოვს ბობი მაკფერენი როცა იყო ჩამოსული საქართველოში და გურულ სიმღერას მოусმინა, მსოფლიო ჯაზის პრობლემები გადაწყვეტილი აქვს. ხო და ძალიან ბევრი ცნობილი მომღერალი ხელოვანი ჩამოსულა საქართველოში და ქართული სიმღერა რომ მოусმენია არაღუქვია როგორც ეგზოტიკა. ეს არის მაღალი ხელოვნება და მართლა ურთულესი არის. ფრაზის გადანაწილება, სუნთქვა, ხმა, ვოკალი, გემოვნება, ყველაფერი ერთად ჰარმონია, ყველაფერი ერთად არის და ძალიან მიხარია რომ ახალგაზრდები, თქვენი დამსახურებით სხვათა შორის ამაზე ბევრს ვისაუბრებთ ჩვენ გადაცემის განმავლობაში, იმიტომ რომ სწორედ ამ ახალი ტრიოს შექმნის გარშემო მინდა რომ ვიტრიალოთ. რომ ყავს ერთი მონაწილე, მე ჩავანაცვლე ასე ვთქვათ, დათუნა წულუკიძე, იმიტომ რომ ჰიპოკრატეს ფიცი აქვს დადებული. ექიმი ყავს. ვერ ხალატა თავის პროფესიას და მორიგია და მორიგეობა ისეთი რამ არის. ექიმებს თუ მისმენენ, მით უფრო რომ საკმაოდ რთული მდგომარეობა გვაქვს ქვეყანაში ვირუსების გამძვინვარებული პერიოდი. ვაპატიოთ ახლა და ცოტა ისეთი ტრიოა სახელდახელო, იმიტომ რომ რა ვიცი სახელდახელო ქვია ლაშა ღლონტი რო განაცვლებს. კი, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, მაინც შემღერებულები ესენი უფრო არიან და ამიტომ ჩემი ბრალია თუ კი რამე არ გამომივიდა. მე მგონი ზოგადად ამ ტრიოს შექმნას თქვენი ბრალია ბატონო ლაშა. საიდან იწყებ? თავარი დამნაშავეს თქვენ ხართ თუ არ ცდები? ბევრი ყავს ამ ტრიოს, თავარი ამათი მონდომება, ამათი გულისხმიერება, ამათი დამოკიდებულება. არ შემიძლია არ აღნიშნოთ თამუნა მანჯავიძე, ჩვენი პედაგოგი, ჩვენი სტუდიის, რომელიც არის თავი და თავია ამ ტრიოს რაღაც შექმნის და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მღერის ჩვენთან და ძალიან ბევრი ახალგაზრდა მღერის მაგრად და კარგად. და დროა უკვე რომ ჩვენ გადავაბაროთ ამათ რაღაცეები და მე მგონი გადაბარების პროცესი კარგად და წარმატებით ვიდიდა. ეს პასუხისმგებლობაცაა ალბათ თქვენი მხრიდან. რაღაცა რამე სირთულეებთან ხო არ არის ცოტა დაკავშირებული, იმიტომ რომ სიმღერა მაინც მგონია რომ რაღაცა სცენასთან, აქ ადრე ალაპარაკის სცენასთან შელევაზე და
დათმობაზე არაა საუბარი, მაგრამ აი რაღაცა რა განცდა ეს, როდესაც ერთადერთი სირთულე ამათთან არის და გაილახება ზოგი, кейფი და ნუ ქართულ სიმღერას ცოტა ახლავს ეგ სირთულე. ხო, აი ეს სირთულე არის, თუმცა ახალგაზრდებს ამასაც ვერ აუგზავნოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ზომიერებაა საჭირო, როდესაც პასუხისმგებლობა აერის წინაშე და როცა უკვე ამხელა მასშტაბებზე უნდა გახვიდე, უკვე რაღაცები პრიორიტეტები ცოტა უნდა გადალაგდეს. ცოტა უნდა გადალაგდეს, თორე სხვანაირად არ გამოვა. მოდი ბიჭებს კითხოთ. ლუკა ჩემთვის ცნობილი გახდა უпроსტორეთ პროექტიდან, რომელშიც მე გახლავთ ერთ-ერთი ექსპერტი. აღმოვაჩინეთ, ასე ვთქვათ, ჩვენთვის აღმოჩენა იყო ლუკა. შემდეგ მე მახსოვს ლუკას შეფასებები, რა ვიცი, ჩვენი გურუ კორიფე ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული ხმა საქართველოს მასშტაბით და ალბათ არა მარტო საქართველოს მასშტაბით ნატო მეტონიძის შეფასება ლუკასადმი და ზოგადად ვიცი და ვიცნობ ლუკას დაუშვათ შესრულების მანერას, მის მონაცემებს და ასე შემდეგ. და რაღაცა ძალიან სასიამოვნო სანახავია, როდესაც მომავალი თაობა ახალგაზრდები ამ დონეზე ძირეულად ცდილობენ ჩავიდნენ ქართული, ცდილობენ და კარგადაც გამოსდით ქართული სიმღერის სიღრმეებში. აი ასე გაითავისონ და ასე ძალიან უყვარდეთ. ეს მგონია რომ რაღაცა ბოლო პერიოდის, ბოლო 10 წლეული შეიძლება დავარქვათ. რაღაც კარგია რომ ტრენდში ჩაჯდა თან ეს ქართული სიმღერა და ახალგაზრდებისთვის მისაღები გახდა, იმიტომ რომ მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც ქართული სიმღერა მიუხედავად იმისა, რომ არც ერთ ნამდვილად ქართული სიმღერის შემსრულებელს არ შეუწყვეტია მღერა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ასეთი პოპულარობით საქართველოში არ იყო რაღაც პერიოდი, ხო, მართალია? მართალი ხარ, აბა, ჩემ ბავშვობაშიც ის იყო სკოლის გუნდში, რომ ჩამწერეს სპეციალურად მინდოდა სხვანაირად მემღერა და უსმენოთ მემღერა, რომ არ ჩავეწერე, იმიტომ რომ ჩვენ დროს არ ეთვლებოდა კაი ბიჭებად. ჩვენ დროსაც კი, ჩემ ახალგაზრდობაშიც კი იყო ეს პრობლემა, მე შეიქმნა მართვენ პოპულარიზაცია გაუწია ამას, მაგრამ ჭეშმარიტი ქართული სიმღერა ყოველთვის ვითარდებოდა, ყოველთვის მიდიოდა წინ, არც კონიუნქტურას უსმენდა, არც პიარს, არც არაფერს, ის რაც ნაღდია და რაც ნამდვილია, აი ფლამენგო როა, ესპანეთში ფლამენგო და იმას სულ არ ჭირდება, არც ეს ველი ეს სიცედა, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაინც პოპულარიზაციას. ახალი თაობისთვის მგონია, იმიტომ რომ სანამ მათ ის ასაკი მოუწევთ, როდესაც რაღაც დონეზე ჭკუაში, ასე ვთქვათ, ამ კუთხით ჩავარდებიან, რომ მიხვდნენ რა საგანძურთან გვაქვს საქმე, უფრო პატარაობიდანვე რო იწყებენ ამის მოსმენას და მიღებას ისე როგორც საჭიროა, მე მგონი ძალიან კარგია. როგორ რა დონეზე იყო ადრე, ხა თქვენ შეიძლება არ გქონდეთ ამ ინფორმაცია ამის შესახებ. აი ბატონი აზორ ერქომაიშვილისგან ვიცი და გურული იმპროვიზაციები, როგორ იყო ადრე ქორწილებში მღეროდნენ, აი მაყრიონს რო ეპატიჟებოდნენ. ექსპრომტს გულისხმობთ შემღერებდი. რა თქმა უნდა და ექსპრომტის გარდა ტიპები მიდიოდნენ და შუმად იპარავდნენ ვერსიებს, ბუჩქებში იმალებოდნენ. აი ფრაზებს და რაღაც იპარავდნენ და აქეთ ქორწილში ახვედრებდნენ მერე მართლა აი ესეთი შეჯიბრება იყო და ესეთი დონის რაღაცა უმაღლეს რანგის ხმოვნება. კი ბატონო. და რა ვიცი, ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ახალგაზრდებმა აიტაცეს ეს ქართული სიმღერა და თქვენი დამსახურებით სხვადასხვა თქვენი წინაპრებს და თქვენი თაობის, თქვენი ალილო ქართული ხმები, თეატრალური კვარტეტი, 7 კაცა, რა ვიცი, ძალიან ბასიანი, ძალიან ბევრი ანსამბლი არის, ძალიან ბევრი ტრიოა, კვარტეტი არის და ძალიან ბევრი ადამიანი ამაში ჩართული და ყველას მინდა მადლობა. ამიტომ აღნიშნე მეც რომ არასოდეს არ მიუტოვებია ქართული სიმღერის შემსრულებელს ეს ველი, თუმცა ახალგაზრდებისთვის რომ ასე პერიოდია ჩავარნა, რომ ყველას უყვარდა თავის მამ არ აღიარებდნენ რა. კი, ეს ვიგულისხმობ ზუსტად სუდად ტრენდში დიახ. ლუკას რა. დიახ. ბავშვობას რასაც ეძახია. დიახ. რაც ხავართიდები, მაგრამ მაინც ყველა სასაცილო უყვარდა და არ აღიარებდნენ. ამ ბოლოს ახლა რამდენიმე წლის წინ უცებ ყველამ აღიარა, რომ ქართული სიმღერა კარგია და წამოვიდა ტრიოები, ყველა უსმენს. მეც სასიამოვნოა ყოველ დღე არ გავა რომ ყველგან არის. აი დღეს ჩვენს კოლეგას ჩვენს უძვირფასი საჩიკო ნიჟერაძეს კონცერტი აქვს და აქედან შევეხმიანოთ წარმატებები უსურვოთ და აქედან მივდივართ ყველანი მის კონცერტზე და მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით ესა. ხო და ლუკა, აი შენთან მინდოდა რაღაცა ისე გავებით ამ საუბრებში რომ როგორ მოხდა შენი ნუ ალბათ სტანდარტული პასუხი იქნება რომ მოხვდი ლაშასთან სტუდიაში სადაც მაგრამ წინა ხო და აი ყველაფერი დეტალები, აბა აქ არის მთელი ამბავი. ყველა მიცის რომ აჩიკო მიყვარს ძალიან ბედიზე, ვისტები აჩიკოზე და
მოვხვდი ბათუმში დაბადების დღე ქონდა და თავისი საღამო იყო და იქ დამპატიჟა მოდიო მითხრა და იქ რომ მივედი გავიცანი აჩიკო გოგიტიძე რომელიც ოპერის მომღერალია და ძალიან მიყვარს ჩვენი მეგობარი არჩეულებრივი ადამიანია მართლა და დიდ მადლობას ვუხდი ყოველთვის იმისთვის რომ მითხრა იქ რაღაც მომისმინა და მითხრა რომ შენ უნდა ჩაბარდეო ლაშა ყლონს იმიტომ რომ ახალგაზრდებიო როგორც თავიდან აჩიკო ჩამბარდა ხელები მაგირო ესე მითხრა თან მამი მაგირო ზრუნავს ახალგაზრდებზე ისე არავინ არ ზრუნავს კარგი შეფასება მადლობა მაშა ამისთვის მე მოვხვდი მე ლაშა მასწავლებელს შევხვდი შევხვდით ხო აჩიკოს საღამოზე შევხვდით ჩვენს პირველად და იქ თხოვე რომ მეთქი აი ესე ვაპირებ თქო და მინდა თქო რომ ვიმღერო თქო და შენ აქამდე შენთვის ხარ და ჩუმად მღერი ჩუმად ვარ შეგიძლია საერთოდ ინფორმაციას იღებ და უბრალოდ და მოწონდა ქართული სიმღერა და კარგი მსმენელია და მე 2 წელია სადღაც რაც უკვე აი ჩვენთან ლაშა ლონდის არტ ლაბორატორია გვაქვს მე-7 ხელოვნების სკოლაში და იქ არის თამარ მანჯავიძე ჩვენი პროდიუსერი, ჩვენი მასწავლებელი, ხელმძღვანელი პედაგოგი მოკლეს და დედაც მაკაცი კი და მართლა რა ვიცი, მადლობა მას და ესე დავიწყე. რას გრძნობს ამდენ მამაკაცებში როგორი რთული გასაძლები იქნება თითოეულის ხასიათია რა. მე ლაშას უძლებს ძლებს ყველაფერს. ლაშას რო შევხვდი, მირჩია, მითხრა რომ უნდა გააკეთოთ ტრიოვო, იმიტომ რომ ძალიან კარგი არისო და გამოგადგებათო ბიძიკო. დიახ. და გავაკეთეთ ტრიო, ჩემ მეგობრებს უთხარი, გიორგი მყებრიში, ტრიო სამანი, კი. ვარდები ნამდვილად ასე ქვია თქვენს. დავაჩი არჩიეს. კი, ბებია ჩემის დამა არჩია, ესე სახელი, არ ვიცი, აი რაღაც მოეწონა და მითხრა და მე ჩვენც რა მნიშვნელობას იძენს ეს სახელი? ეს არის ზღვარს ნიშნავს რაღაც ბალანსი, ზღვარი, ესეთი რაღაცა გვაიგებთ რომ უსაზღვროდ უსაზღვროდ გვიყვარს ქართული სიმღერა, რავი, ესეთი რა არის იცი ქართული სიმღერა და ქართული მიმართულება არის როგორი საქართველოს ხო არის აზიისა და ევროპის ზღვარი. აზიის და ევროპის საზღვარზე რო არის, აი კახურ სიმღერაში ოდნავ ზედმეტად თუ ჩაახვევ აზერბაიჯანში. გამოვა აზია კიდე დასავლეთში, კიდე ძალიან დასავლეთში არ და არის აი რაღაცა შენი წყობა გაიგე და საზღვარი სამანი სწორედ ამიტომ მივიღე. ბეწვის ხიდი. ეს სახელი ხო და ჩვენ დემოკრატები ვართ და ბავშვებს ვეძახი ამათმა გადაწყვიტონ დიზაინიც, ჩაცმულობაც, სიმღერაც, რეპერტუარიც, ოღონდ ჩვენ ბრეინსტორმინგით ერთად ვწვევთ რა და ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება არის და თამუნას მოვიკითხავ, დიდი მადლობა მას ჩვენს მოვიკითხავთ შრომისათვის და ჩვენ უკვე ამას მიუდექით როგორც საქმეს. რა თქმა უნდა ეს საქმეა. ყველა საქმეს სჭირდება დაგეგმვა, პროდიუსინგი და ასე შემდეგ, რასაც ჩვენი თამუნა არაჩვეულებრივად ართმევს თავს. გეხმარებათ ასე ვთქვათ. ძალიან მოეხმარება. ვინ არის ის ერთი ჭირვეული, ვინც ტრიოს დროს რაღაცას ყოველთვის უკირკიტებს და ყოველთვის რაღაცით უკმაყოფილოა. არის ასეთი? არა, კირკიტი სერიოზული კირკიტია ყველა მხრიდან. რაღაცა ისრები შესკენ. აი, ყოველთვის არ მე მართლა იგია. აი, როგორია? იცი, არასდროს არ მოწონს, არაფერი. თან ცალკე ამის ნამღერსაც, ცალკე სადმე რო იმღერეს, სულგან მეთქი მგონი არ იყო ისეთი და სულ აი ეს საკუთარი თავისადმი არ ხარ მხოლოდ კრიტიკული გამოდის. არა, არ ვიცი რა სფერის და რა შესაძლებლობები აქვს. 99% ვერ მიხვდება რომ იქ რაღაც შეცდომა იყო, მაგრამ ლუკა მეთქი აი ესე იყოს. ხო, აი ხო მაგალითად ეს ჯერ მოვასმეინეთ ერთმანეთს. კახეთო ვიმღერე მახსოვს და რაღაცა იმპროვიზაცია გავაკეთე, რომ ჩამოვედი ყველას მართლა იქ ხალხი არ ბედნიერი სახით რაღაც მოეწონა ყველას და ეს მოწყენილი სახით მიყურებს. რა არის მეთქი? რა იყო ეს? აი ეს რატო ქენი ახლა მანდ? მეთქი რა ვიცი რაღაც. აი სუ ესე ხო ესეთი ისა რა აი რატო მან კაია რა ყველა ეგრევა. კი ის გვაქვს რა. მეტი გვინდა ყოველთვის და სულად რო ხეავ ჩვენ თავს უფრო ვწდიოთ რომ გამოვასწოროთ. თავისთავად მაქსიმალურზე გადიხარ შემდეგზე ამ შემთხვევაში. რეპერტუართან დაკავშირებით ისე ყველას ჩარევა ამ დროს? ბევრ რჩევას დიდება რაღაცა უსე მოელანდება და რაღაც ახალი სიმღერა გაგონილი არ გვაქვს ხან მე ლაშას
ბევრი სიმღერა ისეთია, იყო რომელიც შევარჩევთ საუკეთესო ვარიანტს. პოზიცია როგორია, იცი, აი ალილოშიც ასე ხა, აჩიკო და სანდრო მოვიდნენ, საბა მოვიდა, ახალგაზრდები მოვიდნენ და მე ვარ ალილოს სამხატვრო ხელმძღვანელი და იცი რა, ახალგაზრდები როცა მოდიან თავისი იდეებით, იმას ყოველთვის უნდა მეცე გასაკეთო. თავის საშუალება. შეიძლება შენ რაღაც არ მოგწონდეს და შეიძლება შენ არ იყო მართალი. და რა თქმა უნდა ყოველთვის. დრო აჩვენებს მერე და ცხვირიც უნდა წაიმდროოს ხანდახან. რომ მიხდეს რასაც შეიძლება შენ გონია რომ შენ გონია კი არა შენ მართალი ხარ, მაგრამ იმას იმ წუთას როგორც შენ შვილს არ ესმის ახლა ხო? თავის ფუტკარი სანამ არ უკმენს ხელი არ უნდა მოკიდოს იმან. მისთვის სიმართლეა იმ მომენტში, როდესაც მოწონს უყვარს და რაღაცა ხო და რო არ ეუბნები და რო აი ამას რო ნახავს მე თვითონ ხო? ის არის მთავარია რომ ყველაფერი სამანში იყოს და ზღვაზე იყოს ყველაფერი და ზომიერად იყოს. ყველაფერი დაბალანსებული იყოს. ყველაფერი დაბალანსებული იყოს და ესენიც რომ ხედავენ ამ დემოკრატიულ მიდგომას და რომ ხედავენ რომ მასწავლებელი შეიძლება არ იყოს მართალი. გამიგეთ, იმიტომ რომ ახალი თაობა მოდის, ამათ თავისი ინტერესი აქვს 21 საუკუნეა, იქეთ ისა Facebook-ია, TikTok-ია, 1000 სოციალური ქსელი, 1000 ინფორმაცია და შეიძლება გაგისტრონა. მაგრამ მაინც ყოველთვის არ არსებობს რომ ლაშამ გითხრას რაღაც და ეგრეა. გამოცდილება თავისაშოვა. თავიდან რომ დავიწყე მე სიმღერა და ლაშასთან ურთიერთობა რომ დავიწყე, ისეთი რაღაცები მითხრა სიმღერის იქით ზოგადად ბევრი რაღაც და ეხლა ნელ-ნელა რომ დაიწყო და ნელ-ნელა რომ ხდება რაღაცები, რასაც მაფრთხილებ. ხდება პარალელები ახლა. ყოველთვის და ძალიან მიხარია რომ ისე სწორად ვიქცევი, იმიტომ რომ დარიგებული ვარ ლაშასგან რომ ეს ჯობია, ისე ჯობია, ყოველთვის რაღაცა ადამიანურ ფარგლებს გულისხმობ რა. თავისთავად გარდა პროფესიონალიზმისა გამოცდილება ამდენხნიანი საქმეშობა ამათ ყოველთვის ეუბნები და მინდა რომ საზოგადოებამაც იცოდეს რომ შეიძლება ვოკალი ქონდეს კარგი, მაგრამ ვერ იმღერო კარგად. ხო, მაყურებელს შენი გულწრფელობა აინტერესებს ყველაზე მეტად. ინდივიდუალიზმი და გულწრფელობა რა. ხა მასე რეი ჩარლზს რო გაყვი საერთოდ არა ხმა. თავისთავად პირველი მომღერალია ჩემთვის. თავისთავად ეს არ განსაზღვრავს დიდობას. ხო, ამათ იცოდნენ და ამათ კარგად იციან ეს და ახლა შეიძლება გაციებული იყოს. მე ხა სოლო კონცერტებზე რო გამოდივარ, გაციებული როცა ვარ, ამბობ ასეთ რაღაცას, რომ მე ვარ გაციებული, შეიძლება დამახველოს, მაგრამ გულწრფელი ვიქნები. თავისთავად. ეს მაყურებელს უფრო აინტერესებს და უფრო მოწონს, ვიდრე რომ გამოხვიდეთ რაღაც. აი ქართულ სიმღერაში ნაწილობრივ მე მგონი გასაგებია ისედაც თქვენი პასუხი, მაგრამ ბიჭებისგანაც მაინტერესებს როგორ თვლით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ქართულ სიმღერაში, რა არის ის რის გარეშეც არ გამოდის სიმღერა. ვიტყვი ჩემსას მე. ვისი ასე თქვი და ისვეს. არა, მიდი, გითმობ, იმიტომ მე ბევრი ვილაპარაკე და შენ არ ილაპარაკე. როგორი ახალგაზრდები გავაზარდე როგორ უთმობენ. ეს ჰარმონია გადავიდე. აი, ჰარმონია, ბალანსი, ერთმანეთის სიყვარული. დიახ, თუ გვერდით გომი არ გიყვარს, კარგად რო ვერ იმღერებ, ხო? ტრიოში კი არა, არა მარტო ტრიოში, სმენელს უნდა გიყვარდეს. ვინც გაძაგებს ეგეს უნდა გიყვარდეს. ყველა უნდა გიყვარდეს, ისე არ გამოდის ქართული სიმღერა და როცა ტრიო ვართ, ანსამბლი ვართ, ერთმანეთს თუ არ გიყვარს, ერთად ესე ვერ დავსხდებით ეხლა. მაგიტოს ხედავთ აქ, რომ ერთმანეთი გიყვარს, პატივცემთ და თავარი სიყვარულია ალბათ ერთმანეთის. ძალიან რო გიყვარს სიმღერა. ზოგადად ეგ არის. ძალიან რო გიყვარს სიმღერა, შენ რო შეიყვარებ რაღაცას, მგონია რომ სხვასაც შეაყვარებ მე. შენი განცდილი სიამოვნებით აუცილებლად სხვაც სიამოვნებით. კიდე ყველაზე მთავარი რაც არის და რაც ლაშასგან ვიცი მე და ის რომ მოკლედ თავმდაბალი უნდა იყოს, როცა ქართულ სიმღერას ვღერი არ უხდება რაღაცა ეს. მეც ასე მგონია, ხანდახან უბრაზდები ხოლმე, როდესაც ვხედავ, რომ რაღაცა ადამიანები თავისი ამბიციებით არასწორი საქციელებითაც კი რაღაცა წინიჭრებიან, ყველას თავის დამსახურება აქ არ ვერევი, მაგრამ ხანდახან ბრაზდები, რომ ეთყობა არ უნდა იყო რაღაცა არც თვითკრიტიკული, არც თავმდაბალი, იმიტომ რომ ხედავ, რომ რაღაცა სხვების სხვა რაღაცით მე ზოგადად რაღაცა ბედნიერი ადამიანი ვარ და მადლობა ღმერთს ყველაფერი კარგად ხდება. ძველთაობაზე ლაშასთან და გოგის ვახსენებთ ხოლმე, სულ გოგი დოლიძეს, ანუ იყო უნიკალური, აი როგორც ლაშა იტყვის ხოლმე, თავისი სკოლა ქონდა ადამიანს და რა ვიცი, სასწაული იყო და იყო ძალიან უბრალო და ძალიან თავმდაბალი და
დღემდე ალბათ იმიტომ არის გოგიდორი და გოგიდორი. აი, მაგას საუბრობთ ხოლმე, რომ ყველაფერში ვაფასებ. მე პირადად ჩემგან თავდაბალ ადამიანს რაღაცა ყოველთვის, მაგრამ ამას ვერ ისწავლი თუ შინაგანად სხვანაირი ხარ, ამას ვერ გააკეთებ, რომ ითავმდაბლო ბევრად კომიკურია, ვიდრე ქართული სიმღერის კიდევ ერთი უნიშნელოვანი თვისება რა არის, ხმებში სიმღერა მაქვს ხედულობაში, საერთო ბალანსზე ფიქრი და მეგობარზე ფიქრი. შენ შეიძლება კარგად იყო ფიზიკურად მომზადებული და ვოკალურად ყველაფერი, მაგრამ არ ხო, უნდა იყო აწყობილი. არ სოლირებდე იქ და რაღაც არ გამოხტე. პარტნიორზე არ. ეხლა აქ რო ვაკვირდები საქართველოში, ხო? ზოგიერთ ორკესტრში, ზოგიერთ გუნდში, ზოგიერთ ტრიოში და იმაში ტიპები არიან ერთმანეთს ეჯიბრები. მეც მაქვს სიმღერის გამოცდილება და ვიცი ეგრას. ვიოლინო, ვიოლონჩელოს შეეჯიბროს ან რა ჩემი ხმა გაისმეს უფრო თუ რაღაცა და მე და რაღაცა. საერთო რაღაცა და ეს ჩვენ ერსაც ეს სამწუხაროდ როგორც ქართული სიმღერა არის ეტალონი იმის როგორ უნდა იყოს ერი როგორი უნდა იყოს დაბალანსებული თბილი და ჩაღუღუნებული აი რაღაცნაირი სინქრონი უნდა იყოს რაღაცნაირი ბალანსი უნდა იყოს და ეს ბალანსი გვაკლია და იმიტომ ვართ ამოვარდნილი ყველა ბალანსიდან თქვენ ნამდვილად არ გაკლიათ და მოგოსმენიათ კიდევ ერთი ცოცხალი შესრულება თქვენის ნებართვით რადიო იმედის ეთერში საპარელიძის საღიღინო სიმღერა ძალიან სხვაშორის მითხარ რომ მე უნდა მემღერა თავიდან და მე ვერ მოვახერხე რაღაცნაირად და დათმეს სამწუხაროდ ვერ მოვახერხე და ცენტრალია შენ ის როგორც კიდეც მიდი რა შენზე ნაზი ოცნება ახლა ჩემი მხრეველი ვერ დაგივიცა ვერ შეძლო გულმა შეუძლებელი მინგადილა გაგიზღაპარო გაგიარაგო ძნელია სიყვარული მინდადილა გაგიზღაპარო გაგიარაგო ძნელია სიყვარული მოიშორო დურფა ქალოზისარო სიყვარულის მზეს ვიცავარ შენ თუ გადაგიყვარო თოვლიდნება გაზაფხული მოსლასაპირებს იახარდა მოდი გული გავიაბრილე თოვლიდნება გაზაფხული მოსლასაპირებს იახარდა მოდი გული ბობა გახლდათ FM 105.9-ზე ცოცხალი შესრულება ჩვენ ძალიან ცოტა ხნით შევისვენოთ და ისევ დავბრუნდეთ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით ძვირფასებო იმედია მოგენატრეთ ჩვენ არც მეტი არც ნაკლები ისეთი ხელდამშვენებულები დაგიბრუნდით როგორიცაა სიმღერის პრემიერა და ჩემი სტუმრები აუცილებლად უნდა შეგახსენოთ ლუკა ოპგაძე გიორგი მღებრიშვილი და ლაშა ღლონტი ყავს სამჯერად წარმოდგენილი თუმცა ტრიო სამანის შემადგენლობაში დათუნა წულუკიძე არ უნდა დავივიწყოთ რომელიც უბრალოდ დღეს საპატიო მიზეზის გამო არ ყავს ეთერში თუმცა ტრიოსთან დაკავშირებით ბევრი ვისაუბრეთ ეს არაჩვეულებრივი გამზადებული რელსებზე მდგარი ტრიო ელოდება თქვენ შემოთავაზებას პრინციპში არაფერს ელოდება იმიტომ რომ საკმაოდ დაკავებულები არიან სულ მუშაობენ რეპერტუარს ზრდიან და
მოთხოვნაც არის მათზე, თუმცა რაც მეტი მით უკეთესია რა. რა თქმა უნდა. სიმღერის პრემიერა, რომელიც ახლა სულ ცოტა ხანში უკვე რადიო იმედის მსმენელმა უნდა მოისმინოს, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ და გვანდეთ ეს სიმღერა. სიმღერას ქვია იასამნები. ამ სიმღერის ირგვლივ რა ხდება, ვისია, როგორ შეიქმნა, როგორ დაიწერა, როგორ იმუშავეთ, ყველაფერი და შემდეგ უკვე მოვასმენინოთ. ვიდეოც ხო არ გადაიღეთ? სახელდახელობით გადავიღეთ, ასე ვთქვათ, ეხლა ჰოლივუდის კლიპი არ გადაგვიგია. მესმის. მაგრამ სახელდახელობით მე მგონი ცოტა ხნიტიკაც ისვენებენ კლიპებთან დაკავშირებით. მარიკა კაცარავას დიდი მადლობა. გვერდში დგომისთვის, ერეკლე დიდიას არანჟირებისთვის და რა თქმა უნდა კომპოზიტორს ქალბატონ ნანა მანიძეს, რომელიც არაერთი უკვე ცნობილი სიმღერის, აი ჩემი სიმღერა მზე იყო თუ და არ იყო, ყველაფერი შენით იყო. ეს არის მისი შემოქმედება და ეხლა ეს სიმღერაც არაჩვეულებრივი სიმღერა, რომელიც მე ვიცი დათუ არჩვაძისგან, ტრიოსთვის არ შექმნილა ესე იგი ეს სიმღერა, არსებულია მართალი ერთხელ შესრულდა ეს სიმღერა, დათოს მეგობარი ბიჭები მღეროდნენ ამ სიმღერას, თუმცა ესე საჯაროდ და ასე განსახილულად არ გამოუტანია არავის. და დიდი მადლობა დათოს და ბიჭებს რომ მოგცეს იმის უფლება რომ ეს სიმღერა შეგვესრულებინა მოისმინა ქალბატონმა ნანამ რომელიც აღთოვანდა და მოეწონა ამ ბიჭების ნამღერი და ნუ ვერსია ცოტა შევცვალეთ რაღაცეები რა თქმა უნდა იმიტომ რომ ნებისმიერ სიმღერას მორგება უნდა და მოკლედ ეს სიმღერა ძალიან კარგი გამოვიდა ძალიან ლამაზი და ყველა იმ ადამიანს დიდი მადლობა ვინც მონაწილეობა მიიღო ამ ყველას დიდ მადლობას ვუხდით. თქვენი პირველი ჩანაწერია ბიჭებო როგორც ტრიოსი? პირველი ნამუშევარია და მინდა რომ წარმატებები ვუსურვოთ თქვენს ტრიოს და ამ სიმღერას რა თქმა უნდა რომელიც დიდი მადლობა. დაამატეთ რაც გენებოთ და როგორც გენებოთ, აბა გვითხარით 1-2 სიტყვა სიმღერის ირგვლივ. ნანას დიდი მადლობა. ეს ახალი სიმღერები გვაქვს ეს ინტრიგას ჩავაგდებ. ვაკეთებ და ქალბატონი ნანას სიმღერების მუშაობის პროცესში ვარ და მალე ჩავწერთ შემოგთავაზებთ აუცილებლად. ჩვენ სტუდია და რადიო იმედი ყოველთვის მზად არის იმისთვის რომ გიმასპინძლოთ ახალი სიმღერებით, ასე რომ გელოდებით. მას იზღა დაგვრჩენია, რომ პრემიერა გაჟღერდეს FM 105.9-ზე და მე შემიძლია რომ აქვე დაგემშვიდობოთ თქვენ და რადიო მსმენელებს დაუტოვოს სიმღერა, რომლის პრემიერაც გაჟღერდება სულ ცოტა ხანში. გისურვოთ ძალიან ბევრი წარმატება. აი ასეთივე სიყვარული ქართული სიმღერისადმი, ერთმანეთისადმი, ასეთი პატივისცემა, ასეთი შემღერება, ასეთი გულის ჩადება საქმეში და მე ნამდვილად ჯერ ერთი რომ ისეთი პატრონის ხელში ხართ ყველაფერი რეალურად ნამდვილად წინ გაქვთ მაგრამ კიდე ჩემის მხრიდანაც მინდა ბევრი წარმატება გისურვოთ და დიდი მადლობა თქვენ გადაცემას მხარდაჭერისთვის ახალგაზრდების მხარდაჭერისთვის ამას აქვს პრინციპული მნიშვნელობა და გადამწყვეტი და დიდი მადლობა ჩვენ ყველამ ერთად უნდა შევქმნათ ჩვენი მომავალი, ჩვენი ქართული სიმღერა, ავიყვანოთ იმ სიმაღლეზე, რასაც სოფლიო სტანდარტი ქვია. ნამდვილად მინდა რომ მთელ საქართველოს ყოველთვის გულით ემღერებოდეს და რაც რაღაცა ძალიან კარგად მომეწონა ისე თქვამი რომ მთელი ფორმულა ქართულ სიმღერაში დევსო, თუ როგორ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი, როგორი ჩახუტებ, როგორი სითბოთიც თითოეულ ბგერას ჭირდება მოფრთხილება ქართულ სიმღერაში, ისე ჭირდება ბუნებრივია ადამიანებს. ქართული სიმღერა გააერთიანებს ჩვენ ქვეყანას და ამის პირობას ჩვენ გაძლევთ. მთელი გულით და სულით დაველოდები ამ დღეს, რომელიც იმედია ძალიან ახლო მომავალშია. წარმატებები თქვენს ტრიო სამანი სიმღერით იასამნები. რამდენი სამანი. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ დღევანდელი სტუმრობისთვის. მე კი ჩემს რადიო მსმენელებს დავამშვიდობები, რა თქმა უნდა, მომდევნო 4 შაბათამდე გპირდებით რომ ნაკლები გადაცემა არასდროს არ გვექნება. სულ წინ და წინ ნახვამდის.